Parlamenti etnicuri nișnit discriminației და etnicuri șughlis gagvivebis țineagmdeg canonproiectze mușaobas iciqebs kartuli ocneba. Khelovnur ajiotash soțodebs informatsias imis shesakheb rom sakartveloshi shemomsvleli rusi mokhalakhebis raodenoba gaizarda. Martveli partia ganmartavs rom kveqanas am sakhelmtsiposatvis uvizo rejimi 2010 წლიდან აქვს. Aghnishnavs rom usaptkhoebaze shesabamisi uzqebebi zrunaven da ganmartavs ratom aris autsilebeli shekhnelu vitarebashi akhali sakanomdeblo iniciativa. Tamar Shari Kadze guirteba, man moismina, qvela komentari Tamar Gismet. Irakli Qobaghidzem dges gamartul briefingze tkva rom sakartvelo aris is ert-ert-i kveqana sadats etnikurad rusi mokhalakheebis mimart diskreditatsiis mtsdeloba mimdinareobs. Irakli Qobaghidze ambobs rom am kampaniis ukan dges natsionaluri mozdraoba dgas. Partiis tavshdomare ambobs imasats rom natsionaluri mozdraoba dges tsdilobs rom sakartvelo chaitrios im omshi romelsats dges mtlianat tsivilizebuli samqaro upirispirdeba. Partiis tavshdomaris ganzkhadebas dges srulad iziarebnen kartul otsnebashi. Cum este partidul Kanzrahuis Morgi Gamolineba, ahali campania romelic mat sakartoloșim popi Rusia ronebis mokalakebis tsinaldek tsamoitsqas. Განსაკუთრებით შემაშფოთებელია ის გარემოება, რომ ამ კამპანიაში, რომელიც დისკრიმინაციისა და შოვინიზმის ძალზე უხეში გამოვლინებაა, ჩართული არიან ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციების, რომელთა ერთ-ერთი მთავრესი მისია სწორედ რომ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღკვეთა და ეთნიკური შუღლის გაღვივების პრევენცია უნდა იყოს. Acum აღნიშნავთ, რომ წარმოებული კამპანია უხეშად არღვევს საქართველოს კონსტიტუციის მე-11 მუხლს, რომელიც ეთნიკური ნიშნით დისკრიმინაციას ყოველგვარი დათქმის გარეშე გრძელავს. Ფაქტია, რომ არის ესეთი მუქარები, არის ესეთი აქტივობები, რომელიც უკავშირდება რუსი მოქალაქეების წინააღმდეგ, რუსეთის მოქალაქეების წინააღმდეგ გარკვეული აგრესიული ქმედებების განხორციელებას. Ჯერესეთი უამრავი ქართველი ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, უამრავი ქართველი ცხოვრობს რუსეთის ფედერაციაში და რასაკვირველი არც რუსეთი დაიხევს იმაზე უკან, რომ პროვოცირება მოახდინოს გარკვეული ვითარების, სადაც რუსეთის მოქალაქის დაცვის თემა იქნება აქტუალიზირებული, როგორც ეს იყო თუნდაც ომის წინა პერიოდში. Irakli Qobaghidzem dges gamartul briefingze tkva isits rom sakartvelos parlamenti akhla iqebs im kanonproektis gamkatsrebaze mushaobas romelits etnikuri nishnit diskriminatsiisa da etnikuri shughlis gagvivebis tsinaamdeg ikneba mimartuli. Madlob tatoes tato Sharikadze iqo. Natsionaluri